ჩვენს კადრებში ისეთი კულინარიული შედევრები გამოჩნდება, ისეთი ხმები გაიცმება და ისეთ ამბებს მოვიგონებთ და გავიხსენებთ, რომ მე მგონი მართლა საუკეთესო ბედობა გამოგვდის გადაცემის ფორმატში. ახლა რაც შეეხება მთავარ თემას, რატომაც წამოვჭერით ბედობის საკითხი, ეს არის ქართული ფოლკლორი, საქართველოს მრავალფეროვნება კუთხეების, მხარეების მიხედვით და სხვათაშორის რომ დავფიქრდი ბოლო ხანს ვაკვირდებით, რომ როდესაც მოდის ხოლმე თარიღი, ძველი და ახალი წელი, პირდაპირ რაც ყველას გვახსენდება, ეს არის გურია კალანდობა. შემოდიოდა ჩვენში კალანდა. როგორც ანა კალანდაძემ თქვა და უკვე თითქოს ზეპირად ვიცით, ყველა ის წესი, ყველა ნიუანსი, გურულები როგორ აღნიშნავენ კალანდას თავის მუცლის შელოცვებით, ღამეული მისტიური რაღაც გადახვევებით, სუფრით და სხვადასხვა. ასილისებით და კი ბატონო, შენი მუცლის სატკივარი აღმაქარს და ბლაწყალს და ასე შემდეგ ნიკოლას, მაგრამ ახლა ჩვენ ფიქრობთ, რომ სხვა კუთხებსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება, რა დაშავე სხვა არაჩვეულებრივმა მხარებმა, რომლებსაც თავიანთი განსაკუთრებული ტრადიცია აქვთ. ეკალ საუბრობდა წინა ბლოგში, რომ ამ ჩვენ პანდემიურმა ცხოვრებამ ყველანი თანაბარი გაგვხა და განსაკუთრებით სოციალურ ქსელში და ვიდეოებში, ხო? ამიტომ ადამიანები უფრო ხელმისაწვდომი გახდა. ხელმისაწვდომი გახდა და აი ჩვენს რესპონდენტებსაც უფრო ხელმისაწვდომი გაუხდათ ტელევიზიასთან თანამშრომლობა. ისინი გადაიქცნენ თითქოს ჟურნალისტებად. მე მათ ვთხოვე რომ გადაიღოთ თავიანთ სახლებში აი ეს ვიდეოები, რასაც ჩვენ ნახავთ, რომ ყოფილიყო ძალიან ზუსტი, ავთენტური და ნამდვილი ისეთი ცხოვრება, როგორც ისინი ამა თუ იმ ხარეში ცხოვრობენ. პირველი დავიწყოთ ფშავით, მეგობრებო. ფშავის ტრადიციას ახალწლო და ბედობის და საშობაო ტრადიცია არის ძალიან საინტერესო. აი ჩვენ ახლა დავინახავთ რუკაზე მონიშნულ ფშავის მდებარეობას და ასევე უკვე გავყვებით და დავათვალიერებთ ძველ ფოტოებს და გავიხსენებთ თუ როგორი ტრადიციაა ძველთაგან, ხალხისგან, რაც ფშაველებმა დღემდე იციან და დღემდე ასრულებენ ამ ტრადიციას. წელწადი ასე უწოდებენ ისინი საახალწლო დღეებს და ბედობის საშობაო და ბედობის დღეებს და ბედობის სპეციალური კვერიც აქვთ, რომელსაც ისინი აუცილებლად ამზადებენ. მეკვლე როდესაც შემოდის ფშავში, ოჯახში, ამ მეკვლეს ახვედრებენ თაფლ ერბოს. ჩვენ ახლა ძალიან მალე კადრებში დავინახავთ ამ თაფლ ერბოს და რა შეიძლება ვთქვათ ისეთი, რაც არ დაუკავშირდება სიმღერას, ნამდვილ ფშაურ სიმღერას. კაცები მთელი ღამის განმავლობაში თურმე ხატში არიან და ხატის მეკვლე არის ადამიანი, რომელიც აი მთელი ღამის თენების შემდეგ დილით უკვე შემოდის სოფელში და მოივლის ის სოფელს და მეკვლეც შედის სხვადასხვა ოჯახებში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ფშავის მხარე წამოგვეწია დებინაყეურების სახელით, ასე ვთქვათ, რა ჯობს დებინაყეურების ხმების მოსმენას, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, თუ ნაყეურები ამჯერად სრული შემადგენლობით და მთელი ოჯახით შემოგვიერთდებიან. მათ ვთხოვეთ გადაიღოთ სპეციალურად ჩვენთვის სიმღერა, ის სიმღერა, რომელიც ამ დღებს მოუხდებოდა და მაღაროსკარში შეიკრიბა ნაყეურების მთელი ოჯახი, უფროსი და უმცროსი თაობა და ჩვენ ახლა მოვისმენთ ამ არაჩვეულებრივ შესრულებას პირდაპირ ფშავიდან სპეციალურად ჩვენთვის. დავინაცვლებ სვანეთში, ცოტა ეკლექტური გამოდის ეს მიმოხილვა, მაგრამ საქართველოს მთავარი ბრწყინვალება ზუსტად ამაშია, როგორი მრავალფეროვანია ყველა კუთხე სრულიად განსხვავებული ერთმანეთისგან. გადავედით სვანეთში და დავინახოთ უკვე ძველი ფოტოები სვანეთიდან და აღმოჩნდა, რომ სვანეთს ორგვარი ტრადიცია აქვთ, რომელიც ბედობას და ძველ ახალწელს უკავშირდება. ერთი, რომელიც ძველთაგან მოსდგამთ და თურმე ძველ პერიოდში ყველა ოჯახს ყავდა საკუთარი მეკვლე სვანეთში. ეს იყო ოჯახის წევრი, რომელიც მოამზადებდა ხის ჯამში კ
სკვერს და სხვადასხვა პროდუქტებს და ასე შემოდიოდა ხოლმე სახლში. ახლა უკვე თანამედროვე სვანეთში ძალიან პოპულარული გახლავთ თურმე არყის ხის ტოტი. ახლა რაშია საქმე? ამ ფოტოებს ხედავთ და წარმოვიდგინოთ ის სიტუაცია და ის პერიოდი და თან უკვე კადრებში დავინახავთ არყის ხის ტოტს, რომელიც სპეციალურად ჩვენთვის გადაიღო ბატონმა ვახტანგ ფილფანმა. ვახტანგ ფილფანი გახლავთ კაცი მესტიიდან, რომელიც გახლავთ ფოლკლორის ეროვნული ცენტრის სალოტბარო სკოლის ხელმძღვანელი და მისი შვილებიც ამ სკოლის მოსწავლეები არიან. მოდით გავიცნოთ მისი ოჯახი, რამდენიმე ხუთით მოუსმინოთ. დედას, მეუღლეს, შვილებს, ხანდახან მეკითხებიან რამდენი შვილი ყავსო და ხუმრობ დავით ეგერ ეზოში დადიან დათვალეთ თქვენ თვითონ მე არ ვიცი თქო. ისე სამ ყავს. აბას აღმომშვიდობისა ოჯახო. აი, ჩემი უფროსი გოგო ანა და ჩემი მეუღლე მანონი ხერგიანი. ბესკენ, დღეს ძველი ძველი ის ვიმღეროთ აბა. სვანური ოქრი. ეხლა მოდი. დედი кай სვანური სიმღერაში ასრულოთ საკრავებთან ერთად. ეს არის ჭუნირი, ეს არის ჩანგი, უძველესი სვანური და უნიკალური კარგი საკრავები. პროფესიულად მოემზადენ ფილფანების ოჯახი ჩვენთან შესახვედრა და ძველი ახალი წლის მოსალოცად და მინდა გავაგრძელო აუცილებლად ის განმარტება თუ რატომ არის არყის ხის ტოტი ასეთი პოპულარული სვანეთში. როგორც ბატონმა ვახტანგ ფილფანმა მომიყვა თან დავათვალიროთ ძველი ფოტოები განწყობის და ატმოსფეროს შესაქმნელად, როგორც აღმოჩნდა არყის ხე განსაკუთრებული საკრალურია სვან ხალხში. ისინი ამ ყველაფერს უკავშირებენ პირდაპირ ქრისტეს და ამბობენ, რომ ერთ-ერთი ხალხური თქმულებით თუ ძველთაგან გადმოცემულია ამბით ქრისტეს თითქოს რაღაც პერიოდში ჭირდებოდა შეფარება ხესთან და ის ჯერ ვერხთან მივიდაო და ვერხმა ვერ გაბედა ქრისტეს შეფარებაო და ასე უთხრაო ქრისტემო, რომ მაშინ შელუსულ ითრთოლებ და ამიტომ ვერხვით ხემდე თრთისო და აი არყის ხე იყო განსაკუთრებული იმითო, რომ მან შეიფარაო ქრისტეო და სწორედ ამიტომო ჩვენო პირდაპირ რელიგიას უკავშირებთ არყის ხის პოპულარობასა და სხვათა შორის თებერვალში, როდესაც ჩვენთან დგებაო ის განსაკუთრებული და არაჩვეულებრივი დღესასწაული, რასაც ქვია ლაპრობა, ლაპრობაზეც არყის ხის კონა გვაქვს ჩვენ გამოყენებულიო. ამიტომ არყის ხე აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი და საკრალური სვანებში და დიდი მადლობა სვანეთის და მესტიის სალოტბარო სკოლას ჩვენთან ჩართვისთვის და ახლა უკვე გადავიდეთ პირდაპირ სვანეთიდან სამეგრელოში. მეგრელებში სხვათა შორის განსაკუთრებულია 15 იანვარი, განსაკუთრებით ხვდებიან ისინი ამ დღეს და ის ცნობილი კუჩხი ბედინერი, რაც ასოციაციურად ყოველთვის გვახსენდება სამეგრელოზე და ახალ წელზე, სწორედ 15 იანვრის, 14 იანვრის და ამ ბედობა დღეების კუჩხი ბედინეს, ანუ ფეხ ბედნიერობას უკავშირდება. სამეგრელოდან ჩვენ დაუკავშირდით ბატონ დიმიტრი კაკულიას, რომელიც ასევე გახლავთ ფოლკლორის ეროვნული ცენტრის სალოტბარო სკოლის ხელმძღვანელი. ეს არის ოჯახის 7 შვილით. ამ 7-დან მე-7 ძალიან პატარაა, მაგრამ 6-ივე ყველა ვღერითო. აი ქალბატონს მოусმინოთ თუ შეიძლება ახლა. სახალხო რიტუალი. ესე ჩიჩილაკით დადიოდნენ, ევედრებოდნენ წმინდა ბასილის ოჯახის სიმრავლეს. შემდეგ უკვე რო გათენდებოდა, ერთმანეთს ულოცავდნენ ამ დღესასწაულს სიმღერებით. და ეგეთი სიმღერები ეხლაც შემორჩენილია. ეს არის მეგრული კირიალესა, რომელიც ძალიან ცნობილია და ასევე კუჩხი ბედნიერი. და ჩვენ აი კირიალესა შემოგთავაზებთ ეხლა. Hey betzeli kariganji akhal tsanas mugakhwam ena dveshi shwa khali jio buat ge khali tsuvatsile budasu esma
პრინციპში ალბათ ეს არის მთავარი მნიშვნელობა ამ ჩვენი ქვეყნის ეს მრავალფეროვნება, რაც ზუსტად შესავალშიც ვთქვი, რომ აი ოჯახმა როდესაც ვიდეო გამოგზავნა და მითხრა რომ კირიალესას შეგისრულებთ, მე ჩავთვალე რომ კირიალესას სხვა ვერსია იქნებოდა, რომელიც ჩემთვისაც და ჩემი გარემოცვისთვის უფრო პოპულარულია, ის ცნობილი კირიალესასა და ვაი კირიალესა, ხო? უცებ მოვიდა სხვა სიმღერა. აღმოჩნდა რომ თუნდაც კირიალესაშიც რამდენიმე ვერსიაა და მით უმეტეს წარმოვიდგინოთ რომ რამდენი ვერსია არსებობს ალილოსი. აი ალილოსი, რომელიც აერთიანებს მთელ საშობაო ბედობის და საახალწლო ტრადიციებს და რამდენადაც მრავალფეროვანია საქართველოს სხვადასხვა კუთხე, იმდენად მრავალფეროვანია თუნდაც ალილოების სახეობები ჩვენი კუთხეების მიხედვით. ასე რომ ასე გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელი ბედობა ასე მრავალფეროვნად აღგვენიშნა ჩვენს თანამოძმეებთან ერთად, რომლებიც ყველა კუთხიდან ჩაგვერთეს. მე დანარჩენი კუთხეებიც ხო გვექნება, რომ არ დავწყვიტოთ? არა, გული არავის დავწყვიტოთ და მადლობა უთხრათ ამ ხალხს, რომელმაც დიდი მონდომებით გადაიღო ხო ეს ვიდეოები, გამოგვიგზავნეს და ჩვენთან ერთად ჩაერთნენ ფაქტობრივად გადაცემის მომზადებაში. დიდი მადლობა მათ და ფოლკლორის ეროვნულ ცენტრს ამ საინტერესო იდეისთვის, რომ ასე შეგვეკრიბა ყველაფერი ერთ მიმოხილვაში.